Fără surd, Caleb's. Თბილისში და საქართველოში. Ანუ რა ჩვენ დაიბადე მაშინ ფიქრი დაიწყეს ილამაზის კონკურსებზე ამის მაგინდოდა ხო? არა, არა, ვიცი, მე არ დამეწყია ფიქრი ილამაზის კონკურსებზე, მაგრამ აქტუალური გახდა მაშინებზე. ძალიან ბევრი ილამაზის კონკურსი ტარდებოდა. მე ამან ჩვენ და საბედნიეროდ მიიღო რაღაცა ჩამოყალიბებული სახე, ну ისეთი ლიცენზირებული კონკურსები ტარდება, რომლის კომპეტენციაში ეჭვს აღარ შეიტანდა, შესაბამისად აღარ არის გაწევ-გამოწევა, მე მეკუთვნოდა პრიზი, მე არ მეკუთვნოდა. დღეს რადიოში ვსაუბრობთ სილამაზეზე და რადგანაც რადიოში სილამაზეზე ვსაუბრობთ, ვინმე ისეთი ღიმილი რო არ მოეგვაროს, ამიტომ შევე გაგიქარწმლებთ ამ ღიმილს და გეტყვით რომ შეიძლება გვიყუროთ კიდეც. არ არის ჩვენი რადიო მხოლოდ რადიო მულტიმედიურია და FM 102.0-ზე გვისმენთ, მაგრამ შეგიძლიათ გვიყუროთ რადიო 1.G-ზე. გვისმინოთ, გვიყუროთ, პირდაპირ ეთერია გადაცემა რასულ ქალებს, კეთი ელიაშვილი და მე დავით ელიძანაშვილი. ჩვენი ტელეფონის ნომრებია 240-51-92-242-92-92. თუ სურვილი გაგიჩნდებათ, ჩვენი საუბრის დროს თქვენი შეკითხვა დასვათ პირდაპირ ეთერში, ან თქვენი აზრი გამოთქვათ, რაც ჩვენ ყოველთვის ძალიან გვაინტერესებს და ვითვალისწინებთ, აუცილებლად დაგვირეკეთ. ახლა კი ჩვენი დღევანდელი თემა და სტუმრები. დღევანდელი თემა და სტუმრები, ჩვენი დღევანდელი თემა გახლავთ მოახლოებული სილამაზის კონკურსი, რომელიც სულ მალე ჩატარდება 24 აპრილს და სადაც ყველაზე ლამაზი თბილისელი გოგონა და მაწვილი გამოვლინდება და თო შესაბამისად ჩვენი სტუმრები არიან. ჩვენი სტუმრები არიან Best Models-ის დირექტორი კახი ხაბეიშვილი, გამარჯობა კახი, მადლობა მოგზანებისთვის. ორგანიზატორი ამ ყველაფრის თათალე მონჯავა, თათა გამარჯობა. და ჟიურის წევრი ქორეოგრაფი, ჟურნალისტი და კიდევ ძალიან ბევრი საქმით არის დაკავებული ამ საქმეში თამარ პოპიაშვილი, გამარჯობა, მოგესალმებით, გონება, დიდი მადლობა რომ მოგზანდით. გამარჯობა, ჯერ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოგზანებისთვის კახი და მინდა გკითხოთ ასეთი რამ, როდის დაიწყო ეს ყველაფერი და რატო გადაწყვიტეთ რომ ჩართულიყავით სილამაზის ბიზნესში? არ მე მესმის მამაკაცი რატო იღებს ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ თქვენი აზრით მაინტერესებს რა, როგორ მოხდა რომ და რამდენი ხანია თქვენი სააგენტო არსებობს და როდიდან დაიწყეთ ამ კონკურსების ჩატარება? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები მსმენელებს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა შეიძლება იდეა, ნუ მრავალი წლებია წეღან თქვენს აღნიშნეთ, ტარდებოდა ნუ მხოლოდ მის თბილისში. Ну, амის გამარჯვებულებიც ყავს დღეს, ძალიან წარმატებულები არიან ეს ქალბატონები და უკვე რამოდენიმე წელი მერე უკვე იყო პაუზა, ანუ არ ჩატარდა და შემდგომ უკვე, როდესაც ჩვენ გვაქვს ასევე მეორე პროექტი, გადახევას გავაკეთებ მისტერ ვალენტინი, რომელიც იდეის ავტორია ბატონი გია ჯაჯანიძე, ანუ წინა წლებში ატარებდა ქალბატონი ქეთან აჭღებია, რომელიც სამწუხაროდ გარდაიცვალა. და რო ჩავატარეთ 2013-ში მე და თათა მისტერ ვალენტინი, შემდგომ უკვე რაღაც ეს გავიფიქრე, რაღაც ჩვენ ვისხედით ოთახში და ვთქვით რომ მოდი დუეტი ჩავატაროთ. ნუ რა თქმა უნდა მე მოვიპოვეთ საავტორო უფლებები ყველაფერი და 2013-ში ჩავატარეთ თებერვალში მისტერ ვალენტინი და უკვე მაისის ბოლოს ჩავატარეთ მისტერ და მის თბილისი. საქართველოს ძლივს გადალახა ის საზღვარი და არ ვიცი ბოლომდე გადალახა თუ არა და ეს არ ვიცი კარგია თუ ცუდია, ეგეც არ ვიცი, რომ რაღაცნაირად მიიღო სილამაზის კონკურსი ქალისაც კი და თქვენ აი ამ დროს, როდესაც ძალიან ბევრი რამ კიდევ უკვე ადამიანებთ გამთნაბით და აკეთებთ მისტერ ვალენტინს და მამა კაცი სილამაზის კონკურსი. აი ეს ძალიან თამამი გადაწყვეტილებაა ჩემი აზრით ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველოს მასკულინური კულტურის. არ მითხრათ რომ ამ თემაზე არ გიფიქრეთ, როცა აპირებდით ამის აკეთებას? კი, თავისთავად მიფიქრია, იყო ძალიან ბევრი კრიტიკა, ნუ ყოველს თავისი აზრი გააჩნია, მაგრამ რაღაც ბიჭი მოდელი უკვე საქართველოსში დაიმსხვრა ეს стереოტიპი და კომპლექსებიც მოიხსნა, ნუ საზოგადოება მიიღო, იმიტომ რომ ჩვენ ყოველს 150-ზე მეტი ბიჭი ბაზაში ჩვენ სააგენტო შე ვეს
ერთ მოდელში და სხვადასხვა რეკლამებში და ფილმებში და ძალიან ბევრ პროექტში ღებულობენ მოდის კურეულებსაც მონაწილეობას და კარგია რომ ეს ტენდენცია რაღაც უფრო აქტუალურია და უფრო საინტერესოა იმიტომ რომ გასაგებია გოგონები წარადგენენ ჩვენს ქვეყანას საერთაშორისო კონკურსებზე წარმოადგენენ ამათვე დიზაინერის ლუქს და ფოტოსესიები და ასე შემდეგ და კარგია რომ საზღვარგარეთაც დავართ აქტუალურები ძალიან ბევრი ჩვენი ქართველი მოდელი გოგონა წარმატებულია ასევე ჩვენი ბიჭი არის კიდე გამგზავრებული იტალიაში მისტერ თბილისი 2014-ის გამარჯვებული რომელიც მოღვაწეობს უკვე რამოდენიმე თვეა იქ არის იწყებს ანუ კასტინგებს ღებულობს მონაწილეობას უმზადდება პორტფოლიოები ლუკბუქი და შემდგომ უკვე რამოდენიმე ხანში დაიწყება მისი იქ მოღვაწეობა სამუდამო სფეროში. კარგი, დაი, სანამ გოგოებთან გადავალ შეკითხვით, მოკლედ რომ მომიყვეთ 24 აპრილის ღონისძიების შესახებ, როდიდან იწყება ამ ღონისძიებისთვის მზადება, ფინალამდე სანამ მივალთ, ხო რამდენიმე ეტაპი უნდა გავიარო, ცხადია. და ნუ როგორ იწყება ამისკენ სტრაფვა, როგორ ორი თვით ადრე იწყება შესარჩევები, ხო? სად ეძებთ ბიჭებს და სად ცხადდება ეს? Ну, არის ოფიციალური ვებგვერდი Mr. Damis Tbilisi, სადაც შეუძლიათ მსურველებს შემოვიდნენ ამ გვერდზე და ლაიქონ ჩვენი Facebook გვერდი და გაიგონ ყველა ინფორმაცია ამ კონკურსის შესახებ. მეოთხე წელია უკვე Best Models-ი ამ პროექტს წარადგენს ძალიან წარმატებით და მე მინდა ყველა იმ ფინალისტს, ვინც უკვე ჩვენ ფინალისტები ავირჩიეთ, გამართა პირველი შესარჩევი კასტინგი, რომლის შესარჩევი კასტინგის მასმედიელი იყო უნივერსიტეტის SEU, დიდი მადლობა მინდა უთხრა SEU-ს, SEU უკვე მეორე წელია ჩვენი პარტნიორია. და განაპირობა ალბათ ჩვენი კონკურსების ისტორიაში ყველაზე გრანდიოზული საჩუქარი, რომელიც გვაქვს დოლარ კრედიტისგან. დიდი მადლობა გიორგი ნაჭყებიას. ავტომობილი გამარჯვებულ მის თბილის გოგონას გადაეცემა 24 აპრილს და ბიჭი გამარჯვებული მისტერი მიიღებს საგზურს ერთკვირიანს ევროპაში. და ასევე კიდევ დიზაინერი, არტისტი, შოუმენი თორნიკე ჭერინაია, რომელიც გარდამავალ გვირგვინს დაამზადებს გამარჯვებული მისისთვის, რომელიც უკვე ყოველწლიურ ხასიათს მიიღებს და ყოველწლიურად გადაეცემა მის. და გარდა მაგისა, ალბათ რაღაცა სამოდელო საქმიანობაში რაღაც კარის გაღების გზაც. კი, თავისთავად უკვე ის ყველანაირად მოიმზადება იმისთვის, რომ ამ ტიტულს რომ იღებს, რა თქმა უნდა, იქნება ყურადღების ცენტრში, გადაიღებენ ძალიან ბევრ, ექნება ფოტოსესიები, სხვადასხვა პოპულარული პრესა, რადიოები ყველა მიიწევს და აქედან უკვე დაიწყება მისი კარიერული წინსვლა ამ სფეროში და გადადგამს ძალიან კარგ და საინტერესო ნაბიჭებს, როგორც გვქონდა ასე ვაჟი. კი ბატონო, მაშინ თვითონ ორგანიზება როგორ ხდება? მე ხა გადავალ გოგოებთან. ძალიან ძნელია ალბათ ორი ერთდროულად პარალელურ რეჟიმში მიმდინარე კონკურსის ორგანიზება, იმიტომ რომ თალკე გოგონებია საზდევნი და თალკე ბიჭები და ზდევნაც არის და ზდევნაც, ხო? სიმპათიური გოგონები და სიმპათიური ბიჭები. რაც მე არ მართულებ, არ ვიცი. არც ისე რთულია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი განაწესი, ჩვენ ვდებთ ხელშეკრულებას ამ ადამიანებთან და ორი კვირის განმავლობაში, როცა ჩვენ უკვე ვიწყებთ მასამდებელ პერიოდს, ისინი დაიყვნენ მაქსიმალურად მობილიზებულები და რა თქმა უნდა, ეს ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული და ყველდაერთ მოყვებიან ყველაფერში. ჩვენ საკმაოდ დატვირთულები ვართ ამ ორი კვირის განმავლობაში, რომ ჩვენ არა უფრო ალბათ როგორც უფრო მონაწილეები, იმიტომ რომ ზოგიერთი მათგანი, ვისაც სურვილი აქვს რომ კონკურსში მიიღოს მონაწილეობა, არ აქვს ელემენტარული გამოცდილება კამერასთან მუშაობის, არ აქვს ფოტოსესიების გამოცდილება, რაც რეალურად მას სჭირდება აუცილებლად. არ აქვს დეფილეს გამოცდილება, არასდროს არ მდგარა სცენაზე, პოდიუმზე და შესაბამისად ჩვენ ამ ყველაფრისთვის უნდა მოვამზადოთ ეს ადამიანები. ჯამდე ხანში. ორ კვირაში. ცოტა ხო არის. ეს სასწაულმოქმედი ადამიანი ვიყავით და არის კითხავ ახლა. ორ წამში გადავალ სასწაულმოქმედი, მანამდე მინდა გითხრათ რომ რამდენი ადამიანი არის შესარჩევში, ვინ მონაწილეობს, ანუ ჟიური მონაწილეობს შესარჩევში თუ არა. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს რამოდენიმე ეტაპი შესარჩევის და ამ რამოდენიმე ეტაპის განმავლობაში სხვადასხვა ჟიურის წევრები არიან და ის ფოტოები, რომლებიც ამ შესარჩევების განმავლობაში გადავუღეთ ჩვენ მონაწილეებს, რა თქმა უნდა, ყველა თითქმის ყველა ჟიურის წევრს ნახი აქვს და თითქმის ყველა ჟიურის წევრი საქმის კურსში ამ ფინალისტებთან დაკავშირებით. ანუ ფინალზე ეს სურპრიზი არ იქნება ამ ადამიანების ხილვა ჟიურის წევრებისთვის, იმიტომ რომ იმათ იციან უკვე ვინც მონაწილეობს. შეხან და ხან ფოტოებს აგზავნიან ხოლმე სასწაულთან მე ეს ხოლმე. პროფილ პიქჩერსაც არ იყოს Facebook-ში დაგანებული აქვს ხოლმე რაღაც და თუ რა აღმოჩნდა პროს ხოლმეერია. ყოფილა ეგეთ შემთხვევა მე. ნუ მოლოდინის გაცხრობის იქნება. ყოველ შემთხვევაში იმ ფოტოებს არ უკეთებთ ბერ ფოტოშოპს და არ უკეთებთ იმ რაც პლასტიკას და რაც გრძელ ფეხებს, არა
ის თვითონაც დაგზავნიან მე ის ფიგურის მის ფოტოები. თვითონ არ აგზავნიან ჩვენი ფოტოგრაფები მუშაობენ ამ მონაწილეებთან ასე რომ. თავიდან ესეპი ვიზუალურად არჩევთ, აუცილებლად. კი, ჩვენთან მოდიან, პირველ რიგში მოდიან, ავსებენ ანკეტას, რეგისტრირდებიან. ეს გრძელდება 2 თვის განმავლობაში დაახლოებით და უკვე როცა პირველი კასტინგი გქოქს, მოდიან რეალურად და გქოქს ესე კასტინგები. კი ბატონო, ზოგმა კარგად არიცის თავისი შესაძლებლობები ხო ან გარეგნობის გულისხმობ ამ შემთხვევაში რა და ის უარს როგორ უნდათ ხოლმეს აშკარად სათქმელი როცა არის. ეს მომენტი ძალიან რთულია. ძალიან რთულია და ერთად მე მინაკეთო. უკაცრავად ხელ ამაზე არ ბრძანდები. ის ხო ესე ხოვერ ეტყვი. არა, არა, რა თქმა უნდა, ვეუბნებით რომ სამწუხაროდ თქვენ ვერ გადახვედით ფინალში ან შემდეგ ტურში და კრიტერიუმებს ვერ აკეთებთ. რა ავტომატურად მაყოფებული ამაზე ბრძანდები. არა, არა. რთული სათქმელია. არა, ხუმრობაც არა. მაგრამ ამასაც ვითვალისწინებთ. როდესაც უკვე ჟიურის შედეგები დაჯამებულია და ფინალური შეხვედრა არის, ანუ მესამე შესარჩევი ტური, დავამატებთ თათა თქვენის ნებართვით, რომ ანუ ხდება ესეთი რამ, ვინც გადასულია რეალურად, იმას ვეუბნებით და მერე უკვე ვინც დარჩებიან ის 10 იქნებიან თუ 12, ну ორივე როგორც დედრობითი ასევე მამრობითი. Ну, რა თქმა უნდა, ისინი ხვდებიან, რომ всё, ვერ გადავიდნენ და სამწუხაროდ და ну, უკვე რაღაც იქ რამოდენიმე ადამიანი და არ არის მხოლოდ ერთ ადამიანზე ლაპარაკი და მეუბნებით რომ აი თქვენ ყველანი ვერ გადახვედით აქ ბევრად უფრო ადვილი საქმელია ვიდრე რაღაც ესე კონკრეტულ ადამიანს მიცხარება თუ არის პრეტენზია ხა რა როგორი საპრეტენზიო არა მე ლამაზი ვარ ხონია შემთხვევები კი და რა სიძახიან არა მე ლამაზი ვარ და თქვენ ფეისბუქში დამეგობრება ну ხა მობილურზე დარეკვა თქვა დაფარული ნომრები თქონია მსგავსი პრეტენზია მეც და თათაზეც დაურეკია და არა მარტო თათაზე ჩაწყობის თუ რაღაცა ხო აი რაღაცა რაღაც თანხას გადაგიხდით და აიცით რა თქვენ ჩემი ახლობლის ახლობელი ყოფილ ხარ და რაღაცა და მე შემიძლია ვიყო ძალიან სრული პასუხისმგებლობით ვიტყვი ამაყი ამდენი წელი ამ სისტემაში ვარ გვაქვს ესეთი კარგი სააგენტო ჩვენს გარშემო მუშაობ ძალიან ხარისკიანი და ძალიან მაღალ ხარისკზე ორიენტირებული ვართ როგორც ღონისძებით ასევე სამონდელო განხრით რო ეს სკოლა რომელიც არსებობს და ვზდით ჩვენ ახალთაობებს რა თქმა უნდა მეც თათას და ჩვენი გუნდის წევრები ყოველთვის ჩვენ ვაკეთებთ იმას რასაც არ აკეთებს სხვა ჩემს სლოგანი ესეა რაც ხარეთ ხარ და აი ნათესავი ახლობელი ანუ მსგავსი ეს ცოტა გადახევას გავაკეთებ, აი ბავშვობაში მახსოვს ხოლმე აი თქვა ვიღაც მასშტაბლებელი, მასშტაბთან მივიდა და ხოლმე მშობელი რა აი ჩემი ახლობელია და რაღაცას თქვთამს გაჩუქებ და ნიშანი დაუწერ. ან რაღაც მსგავს ეს ცოტა კომუნისტური და რაღაცები, ესეთი არა, ჩვენთან არ არის რაღაც ვიღაცის ახლობელია და იმის გამო ჩვენ რაღაც პრივილეგიებს ვანიჭებთ გამორიცხული არ. კი ბატონო, შეიძლება გეუბნება ხაზე მე. დიდი ხანია გეუბნება, შეკითხვა აქვს. ალბათ დღეს ჩვენ საუბრობთ გადაცემაში რას ვთქალებს, სილამაზის კონკურსზე. ზოგადადაც მოგვიწევს ჩვენ მოგვიანებით საუბარი, ჩვენ ინტერაქტივი უკვე დაწყებული. შეგიძლიათ დაგვირეკოთ 240-92-92-240-92-92-92. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობა. ქალებს უნდა ალერსი, ოჯახი. კი ბატონო, მეც მინდა. ბატონო. მალე ტიტულები ვივლით, იმიტომ რომ სელიც ქრება, ბამბაც ქრება და რას გვინდა ეგეთი? რა ქრება? სელი და ბამბა ქრება. ანუ მარა გიწურება? ტიტულები ვივლით და რას გვინდა? თქვენ რა აზრის ხართ სილამაზე თქვენთვის რა არის? ჩემთვის სილამაზე კონკრეტული ცნება არის. აბა როგორი კონკრეტული? ენა ჩავდეს ჩემი თავი. დიახ. ჩვენ სოფელში სამი კაკლის ხე გქონდა. აა. ხო და მამიდან მოჩეხა. და დარგა მაგნოლია. აა. ხმარობდა მე სემიჩკის ზეთს. დიახ. ეს სულ მალე დაემართა ჭიხვი. აა. მე მალე მოკვდა. ხოი დედა. კაკალი და შემოიტანა მაგნოლია. ან შეიძლება დარგო საჭვის ადგილზე. ამერიკული, იმიტომ რომ აქ საჭვის ადგილია. ჩვენ თუ დაუთმეთ ეხლა ის ტერიტორიები, სადაც ჩაი იყო, ლიმონი, იმას რაც იყო მაშინ იქა, წაბლი და კაკალი. მაშინ ჩვენ თაფლი გვეძნე. როგორც მივხვდი, მაგნოლიას თავისი ადგილი აქვს, კაკალს თავისი ადგილი, კი ბატონო. აუ და ორივე აუცილებელია, სილამაზეც და კაკალიც. კი, ნამდვილად დიდი მადლობა. მე კაკალის გავიქნები მაშინ. დიდი მადლობა ზარისთვის, ვერადაბერ გადმომოვახწია თქვენამდე. ესე იგი, სანამ შემოხვედოდით ეთერში, თქვენ თქვით, რომ ხართ ჟიურის უცვლელი ჟიურის წევრი და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს არის ყველაზე ობიექტური კონკურსიო და როგორც კი აღარ იქნება, აღარ ვიქნებიო, მაგრამ ეს გამორიცხულიაო და მოგესალმებით. ნამდვილად ასე
ცნობილია, ზოგადად ვაქცევ ყველაფერს ყურადღებას, რაც სილამაზის კონკურსს ეხება, რადგან მე თვითონ ბევრჯერ მაქვს მონაწილეობა მიღებული, ამიტომ ძალიან ყველაფერი ისე სუფთა და ობიექტურად უნდა იყოს და ეს კონკურსები მისტერ ვალენტინ და მისტერ და მისის ფილისი ყოველთვის ძალიან ობიექტურად ტარდება, ამიტომ ყოველთვის მათ გვერდით ვარ. ორ კვირაში რა საკეთებთ ამ ჯადოქრობას მითხარით, იმიტომ რომ ადამიანი მართლა წეგან როგორც თქვით, არასდროს არ მდგარა კამერა, ძალიან ბევრი წვრილმანი არის სასწაული და ძალიან ბევრი რაღაც გასთვალისწინებელი და მთელი ცხოვრება საუბარია. ისთან რაღაც ნახე სანდრა ბალოგი რო თამაშობს. ეს აგენტი რო არის FBI-ის და რო უნდა ამას კონკურენტად ჯადოქრობას ჩაო. ხო და ორ კვირ კი შეიძლება ადამიანს არაჩვეულებრივი ბუნებრივი მონაცემები ჰქონდეს, მაგრამ ძალიან შორს იყოს ამ ყველაფრის და ხო რაც მას აქვს სასწაული. ხო ორ კვირაში როგორ აღიხარ ხერხებ და ორი გამორი კვირის მერე თურჩება ის ადამიანი ცოცხალი. პირდაპირ გამიგიან სასწაულებს ვაკეთებთ, თუმცა მართლა ნამდვილად რთულია, როდესაც ადამიანი 24 წელი დადის სხვანაირად და შენ ორ კვირაში ხდები რომ მოდი სხვანაირად იარე. თან არის ხშირ შემთხვევაში ჯობია საერთოდ არაფერი არ იცოდეს, ვიდრე ცუდად ნასწავლის გამოსწორება კიდევ უფრო რთულია. Ну, მაგრამ მაქსიმალურად პროფესიონალი ინსტრუქტორები, პედაგოგები მუშაობენ მათზე და ну ჩვენ ვცდილობთ, რომ ჟიურის დამაყურებლის წინაშე უკვე ფინალზე, რომ რაღაცა როგორც შეგვიძლია უკვე. სიარული კამერაზე მუშაობა იქ კიდევ არის ქორეოგრაფი, თქვენ მუშაობთ ქორეოგრაფატორ. არა, მათ აქვთ როგორც ფიტნესის კალკეს, ყველაფერი კი. საუბარი მეტყოლება ამაზეც აცეცება ყველაფერი, ხო? გადიან. ანუ ძაბი სილამაზის კრიტერიუმები მაინტერესებს, როგორ გველოდება მსმენელი? არა, მსმენელი არ არის 240 91 92 240 92 92 რასარგებლობა მოაქვს სილამაზის კონკურსებში? ეს იგი მე მაინტერესებს სილამაზის კრიტერიუმები ქალების შემთხვევაში, აი იმისთვის რომ მე გადავწყვიტო მივიღო მონაწილეობა სილამაზის კონკურსში, მე როგორც ქალმა და თუ როგორც კაცმა რა კრიტერიუმებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ? აა კარგი, რადგან ეს არის სილამაზის კონკურსი და არ არის სამოდელო კონკურსი, კონკრეტულად ასე ფორმებს, ზომებს, სანტიმეტრებს მაინც დიდ ყურადღებას არ ვაქცევთ. ფლიანებში უნდა გქონდეს ლამაზი სახე და კარგი ტანი. შეიძლება არ იყოს ძალიან მაღალი, მაგრამ უნდა იყოს პროპორციულად კარგი და მისაღები. ვიზუალთან ერთად, რა თქმა უნდა, ნუ სილამაზის კონკურსი და პირველ რიგში ვიზუალს ყურადღება ექცევა და ვიზუალთან ერთად ამ მოსამზადებელ პერიოდში ყოველთვის ვაკვირდები და სულ უფრო ურთიერთობა მქონდეს მათთან, რომ მივაქცია სხვადასხვა რაღაცებზე ყურადღებები. ჩემთვის პირადად, ჩემთვის ვიზუალის გარდა არის კიდევ რაღაცები, რაც საჭიროა თან მთელი წლის ძილზე უნდა ატაროს მან ეს ტიტული და საჭიროა მეტყოლება, კარგი მანერები, გემოვნება, უნდა იყოს მეგობრული, კომუნიკაბელური, ინტელექტი, ну ყველაფერს ცოტ-ცოტას ვაქცევთ ყურადღებას. ცნობები გვეულდებიან ხალხზე, გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობებით. გამარჯობა. რა ისეთ ინტერესისთვის მართლა ყოველთვის უყურებ სილამაზის კონკურსებს როგორც ხორს ისე ჩვენსაც. ბატონო დავით, მაგრამ ერთი რამ არის ცხადი, რატომ არიან მოუშულები კონკურსანტები? მოუშულები ნერვიულობენ ალბათ. ძალიან სწორი შეკითხვა, არავით გეთახმებით ქალბატონო. ბატონო? გეთახმებით სრულიად. არ შეიძლება, აქ შეიძლება. მე მგონი ღიმიან ხოლმე, მოუშულები. ღიმილი, ღიმილი, ნათელი ღიმილი, გულწრფელი ღიმილი, ძალიან ბევრ შემატებს მათ გარეგნობას. და როცა არ არის ეს ღიმილი, ბევრი რამე არის. კითხოთ ჩვენ სტუმრებს ამის შესახებ. ძალიან მადლობა, რომ დაგეგეთ. საერთოდ ღიმილის დეფიციტი არის საქართველოსში, არ არსებობს მომსახურების სფერო, იშვიათი გამონაკლისის გარდა, სადაც გიღიმიან. აი, წარმოუდგენელია, შედიხარ, ძალიან ცოტა, ხო, იმიტომ შედიხარ რესტორანში, შედიხარ მაღაზიაში, რამდენი ფულით არ უნდა დახარჯო. ვერ ამოდი ხან იმის ვალიდან, რაღაც ესეთი შეგრძნება. კიდევ ერთი სპეციალია ხაზზე. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით, სტუმრები. მე ასეთი რომ მინდა ვთქვა. ალბათ რომ აღნიშნე რომ ის სიურის თეორია არის. დიახ, დიახ. ასეთი რომ მინდა ვთქვა რომ ადრე წლებში გახშო თქვენ სკანდალურად დამთავრდება გახოლმე ეს სილამაზის კონკურსი, ერთხელ მაგალითად განათქვარი. აა, დიახ, დიახ, დიახ. გამარჯვებული. კიდევ რაღაც რაღაცები იყო, ახლა აღარ მაგონდება სპეციალებში კიდევ და ხო, ნუ ხდება ხოლმე ასეთი, დიახ. იმედი ვაქვს, ეს ყველაფერი გამოსწორდება, ძალიან ობიექტურად ჩატარდება ეს კონკურსი და შესაძლოა წარადგეს ჩვენ საქართველოს გამარჯვებული ქალბატონი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მოდით, დიდი მადლობა, მოდით ღიმილი დავუწყოთ. ეს პასუხებ ამ ხილზე. ეს სისტემა, რასაც აი სულ ყველა კონკურსზე ამით ვიწყებ ხოლმე. ანუ რატომ ხდება ეს გეტყვით? ზოგს არ აქვს სწორი ინფორმაცია პოდიუმსა და სცენას შორის. პოდიუმზე ნამდვილად ასეა, რომ სახე უნდა იყოს როგორც ხო, მორეცხილი, ჩაულებრივი, არაფრის თქმელი, რომ ყურადღება მიექციოს კონკურსზე. კონკურსზე არის პირიქით, ხო? ყველამ უნდა უყუროს გამომცროლს, ამიტომ სულ აი ყოველთვის
კეიციან რომ ყოველთვის ვეუბნები ხომ ერთ ეგეს რომ აუ ძალიან აუცილებელია ხიმილი. ბევრჯერ მე პირადად იმდენად მაქვს ამაზე გართულება რომ აი ძალიან კარგი გოგონა კულისებს ასე ვთქვა მიღმა რეპეტიციებზე მომწონებია, მაგრამ სცენაზე საერთოდ არ მომწონებია. რადგან ზუსტად ის რომ აი არაფრის თქმელი სახით ან არ არის სულ ორჯერ თუ სამჯერ უწევთ გამოსვლა და აი მაქსიმალურად უნდა დაგვენახონ ყველაფერი იმ ზერი თვალებით ღიმილით ხა ჩემზე ძალიან მოქმედებს. ბევრი ისეთი კონკურსანტისთვის მიმიცია მაღალი შეფასება, რომელიც არც ისე ძალიან ვიზუალურად არ მომწონდა, თუმცა იმდენად ჩარმი ქონდა ის რომ მოდიოდა იღიმებოდა, რომ აი ამის გამო ჩემ თვალში ნუ ბევრი და ეს მხოლოდ საქართველოში არ თუ სხვა ქვეყნების სილამაზის კონკურსებზეც არის ამის პრობლემა ხოლმე გიგეთ. არა, ეს სულიგრიჭებიანი. სხვა ნიღიმიანი. საყვარელო ჩვენთან არის ეს პრობლემა. ხოლმე ჩვენთან. და თან ნერვიულობა დაძაბულები არიან. არა, სწორად თან ახლავს ამ ყველაფერს და არის ანერვიულო რეალურად, მაგრამ უნდა ეცადონ მაქსიმალურად რომ მაინც გაიგო. ჩვენ ყოველთვის ვურჩევთ სამსა ფინალზე მაინც არ ხდება ხოლმე. ვერ გადალახავენ რაღაცა. ჩვენ სულ მაგას ვხუბობთ მე და თათა რომ გაიღიმეთ, გაიღიმეთ, ჯიურიზე იმუშავეთ. დაანახეთ თქვენი თავი, როგორი კარგები ხართ მომზადებულები და ესეთი დახვეწილები, მაგრამ კი, გავაკეთებთ ბატონო კახი, მაგრამ ბოლოს უკვე დასკვნითი როცა დაიწყება, მე როგორი ეს ღიმილი რატომღაც ავიწყდება. აი, იმიტომ რომ ძალიან ეს არის რა ქვია, ღიმილის პრეზუმფციის კანონი არსებობს, რომ უღიმი ადამიანს ის აუცილებლად 100-დან 99 შემთხვევაში გიბრუნებს ღიმილს. ახლა თუ გულღრძო და ბოროტი არ არის, აუცილებლად გიბრუნებს. ნომინაციებზე მინდა გითხოთ, აი მთელი ცხოვრება ხალი სოფერტ რამაზის სილამაზის კონკურსზე არსებულ ერთ-ერთ ნომინაციაზე მის მეგობრობა. მე ვფიქრობ, რომ ამაზე დიდი დაცინგო. სილამაზის კონკურსი არ არის. ნომინაციაში გამარჯვე სილამაზის კონკურსზე. სილამაზის კონკურსზე მის მეგობრობაში იმარჯვებ რაღაცა ძალიან სასაცილოა რა. მე გეტყვით, მე ვფიქრობ რო ეს ჭკვიანურად მოფიქრებული ნომინაცია და რატო? ყველა ცდილობს რომ თუ არაფერი არ გამოვიდა, მეგობრული მაინც იყოს. ამიტომ ის უკვე აღარ ანუ ის აღარ ხდება. ხო, ერთმანეთს აღარ ერჩიან ისე და მაინც ცდილობენ რომ რაღაც მე ესე ვთქვი, იმიტომ რომ მე სულ ვაფრთხილებ ხოლმე რომ ეშმაკურას მოვიდა. ხო, არც მე არ მომიფიქრებ, მაგრამ მე ამ კუთხით უყურებ რომ სულ ვაფრთხილებ ხოლმე რომ ჩვენ ვაქცევთ ყურადღებას თქვენ ერთმანეთთან ურთიერთობებს და ეცადეთ და მგონია რომ ისინი ცდილობენ. ამიტომ ვფიქრობ რომ რაღაც ნომინაციებზე მოგიყვებით. გეცხონობთ, ხალხი, უბრალოდ ეხა ეს მის მეგობრობა გამახსენდა ძალიან სახალხო. Ну, ეს ოფიციალური გვერდი Facebook გვერდი, სადაც ანუ დღეს საღამოს უკვე დაიდება ფოტოები, შეხოთაშორის გუშინ კონდათ მათ უკვე ფოტოსესია უნივერსიტეტ სეულს, ანუ ფოტოსესიის დარბაზში, რომელიც უზრუნო ნანა მაისურაძე. ძალიან ნიჭიერი ხელოვანი, ძალიან კარგი ფოტოგრაფი. და ასევე გარდა იმისა, რომ საკონკურსო ფოტოები, რომელიც დღეს განთავსდება და უკვე დღეს დაინახავ საჯაროდ, ანუ გასაჯაროვდება ინტერნეტ სივრცეში, სხვადასხვა ინტერნეტ პორტალებიც განათავსებენ მათ ფოტოებს და მიქნება ხმის მიცემა, რის შედეგადაც 24 აპრილს უკვე 12 საათზე დღისით შეწყდება ხმის მიცემა და გამოვლენდება გოგონა და ასევე ვაჟი მისტა მისტერ ინტერნეტი. Ну, ისინი წახონდა მიიღებენ პრიზებს, კი. ასევე არის ნომინაციები მის შარმი, მის ფოტოგენური, ტელეგენური, ექსტრავაგანტული, მის სექსუალური, მის მეგობრობაც ასევე ერთ-ერთი იყოს. და როგორც გოგონებში არის, ასევე მისტერ და ანუ მის ეს ჩაურებად მე ექნება საუკეთესო ხუთეული და უკვე ამ ხანო პირველი ვიცე, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და ვლინდება გამარჯვებული. ხო, მე უნდა ხო თქვენი ფავორიტები? მე ყოველთვის მყავს ვიტყვი, შესაძლოა ის ახლა ხანს გამართა მისტერ ვალენტინი წეღან როცა დაიწყეთ ანუ საუბარი ამ თემაზე. როდესაც უკვე დაიწყო ჟიური მანო განხილვა, ანუ ეთხოვა ჟიურიმ რომ ჩაგვერთეთ ფოტოები, ანუ ისევ განვიხილოთ ვინს რა ნომინაციები მივანიჭოთ. და ხატია მეუბნება შამოგია რომ კახი ყავს შენ ფავორიტი. Ну, მე რა თქმა უნდა, ასე თამარც იყო მან ჯიურის წევრი და მეთანხმება. კი, რამოდენიმე ფავორიტი მყავს და გია უცები ძახი ჯაჯანიძე იქნებ ჩვენ ვინც უკვე ავირჩიე და არის გამარჯვებული, ეს არ არის კახის ფავორიტი და რა თქმა უნდა მე ხო ხა ჩემი აზრი გამაჩნია ყოველას ორგანიზატორი ვარ და რა თქმა უნდა ხაკვირდები ყველა ადამიანს და ყველა მომწონს, არავის არ გამოვარჩევ, იმიტომ რომ ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, რომ ეს 4 წელი რაც ვაკეთეთ მე და თათამ და გავწიეთ უდიდესი შრომა, რა თქმა უნდა გვიფასდება და კიდევაც ვღებულობთ ამის შედეგს, რომ საზოგადოებაც კარგად აფასებს ჩვენს პროექტს. ხა კრიტიკა ყოველთვის თუ არ არის კრიტიკა, ეს საინტერესო არ არის. და ამ შემთხვევაში მე ყოველთვის ყველა ეს ჩვენი გოგონები და ბიჭები ყოველთვის მოგწონს და ყოველთვის კარგი იმარჯვებს და ღირსებას. გამარჯვება თაობა. კი, შეხოთაშორ ძალიან კარგი თაობა წამოვიდა. მეც ესე მგონია, რომ რაღაცა ძალიან კარგი ბავშვები მოდიან ჩვენთან სტუდიაშიც, ვისაც აქვს სურვილი. მე კიდე ვიტყვი ერთ რამეს, ძალიან ბევრი სამოდელო სააგენტოა თბილისში, რა თქმა უნდა და
ბევრიც ჩვენნაირად მე ხა ჩემს აგენტოზე რა თქმა უნდა არ დავიწყებს საუბარს ეს საზოგადოება უნდა შეაფასოს ბევრი სააგენტოა მაგრამ იცით რა არის იმედ გაცრუება აქვს უკვე საზოგადოებას ხშირი შემთხვევა არის ისეთი ანუ რასაც პირდებიან იმას არ უკეთებ მე ვიტყვი არ დავასახელებ ოღონდ სააგენტოს ატარებს ძალიან პრესტიჟულ სილამაზის კონკურს მრავალი წლებია მაგრამ რასაც პირდება იმას არ უკეთებს და პლუს რომ ანუ ახტევინებენ ძალიან კოლოსალურ თანხებს და მე ეს პორტფოლიო თუნდაც ის ანუ რაღაცები ეს რაღაც ინვოისის სახით იწერება და 3 წელს განმავლობაში მე როა კონტრაქტი თუ რა თქმა უნდა გადაიყვანს ფინალში და კიდევ მთავარი თუ კონტრაქტს არ გაუფორმებს იმ შემთხვევაში ფინალში არ არის ამაზე ძალიან ცუდად მინდა თქვენს მსმენელს მოუყვე თუ შეიძლება რომ დავასრულო როდესაც ჩვენ ვიწყებთ შესარჩევ კასტინგებს და დავასრულებ და უკვე ფინალისტები ვლინდებიან ჩვენ ორი კვირის განმავლობაში იმდენ რამეს ვაკეთებთ ამ თვითონ ეს არის ექსკურსია ფიტნეს დარბაზი სოლარიუმი სალონური მომსახურება სხვადასხვა ლუქები დიზაინერები მაღაზიები ანუ ძალიან დიდი ბექგრაუნდი აქვს ამ მოსამზადებელს და ყველანაირად აი 99% ჩვენ ყველაფერს უსრულებთ მათ და პლუს პორტფოლიოს ჩუქნით და მე უკვე ვაძლებთ და კმაყოფილები არიან და უკვე რო ჩაივლის ეს ღონისძიება ისინი თავად გვიკავშირდებიან შობლებიც გვირეკავენ თვითონ რომ ხო ბევრი ძალიან სულწლოვანია ზოგი 22 24 ესე ხო სხვადასხვა საკობრივი კატეგორია და მე უკვე აფორმებენ ჩვენთან ხელშეკრულებებს ანუ ჩვენ არ გვაქვს ეს წესები რომ შენ თუ მე კონტრაქტს არ გამიფორმებ მაშინ მე არ გადაგიყვან ფინალში ან თქვა შენ თუ არ ხარ ჩემ თუ სხვა სააგენტოს წევრი ხარ რომელიც სააგენტოა ჩემი კონკურენტი ან კოლეგა სააგენტოა ნუ შენ ვერ იქნები ფინალისტი ნუ ეს ბუნებრივია ესეთი დამოკიდებულებები აქვს სხვა სააგენტოებს მაგრამ მე მოვუწოდებ მათ რომ ჩაატარონ ხარისხიანი ღონისძიებები. იმედებს ნუ გაუცხრობენ საზოგადოებას როგორც მამრობითი სქესის წარმომადგენლებს, ასევე მდედრობითი და იყვნენ ობიექტურები და უფრო კარგია მრავალი წლები გაგრძელდება ეს ტრადიციები და თაობიდან თაობებს გადაეცემათ ეს და ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯები, რასაც ჩვენ ახალ თაობებს უკეთებთ მედათათ. რა თქმა უნდა, მაგრამ მე მინდეს თავში თუ ხე კონკრეტულ დაპირებებზია საუბარი ეს გასაგებია კონკრეტულ დაპირებებს რომ ველოდები, მაგრამ ისე მეორე მხარეც აქვს ამ ყველაფერს ვოლოდინიც ალბათ ხანდახან ძალიან დიდია ხოლმე ვიდრე აი თქვა მე შეიძლება მოვიდე თქვენთან და ნუ კი ბატონო მოგბრძანეთ მითხარით და შეიძლება პირველი ტური ვერ გავერო მაგრამ რახან მითხარით კი ბატონო მოგბრძანეთ შეიძლება შინაგანი მოვიდნენ მაგრამ მე ზეგმე მილანში გამოდიარ მოჩა ეს ვოლოდინები ალბათ არის ხომ ნუ გასა არასწორები არის ხომ ზოგს ახლა არავის გვეზარება მუშაობა ყოველთვის პირდაპირ გვინდა ხო შეიძლება ვუთხა თვითმეს რომ იცით თქვენ არ მოხვიდეთ იმიტომ რომ ჩვენ ამას ვერავის ვერ დაუშვით და ჩვენ ესე პირდაპირ იმიტომ რომ არ მე და კახი არ ვართ ხოლმე ჟიურის წევრები და ჟიურის წევრი არის რეგისტრაციაზე და არ თავისთავად ცხადია არ არეგისტრირებს მოსულ მონაწილეს და ასე რომ ჩვენ ვერ ვეტყვით და ჩვენი მენეჯერები ვერ ეტყვიან რომ არ მიიღოთ მონაწილეობა და მათ თუ სხვა რაღაც მოლოდინები აქვთ ეს ჩვენგან გამომდინარე არ არის ნამდვილად რატომღაც მგონია რომ ჟიურის წევრებისთვის გოგონების შერჩევა სილამაზის კონკურსზე ვთქვათ, გამოვლენა, ასე ვთქვათ, გაცილებით უფრო ადვილი იქნება და 30 ჯერძნელი ბიჭებს შორის თუ არის, თუ მამაკაცი როარ, იმიტომ გონია ესე, არა? ოე, არ ვიცი ალბათ ერთნაირად. რატომ? რაღაცა ესე მგონია, რომ გოგოებში რაღაცა უკვე. არა, ხო, აი ბიჭებში მე ვერ აღვიქვა ალბათ მამაკაცის რაღაცა სილამაზის ამ რაღაცა. ერთი ის ბიჭებში უფრო მარტივია ვიდრე გოგონებში. და უფრო ეს არ არის ბიჭის გარეგნობა ძალიან ის რაღაც გონი რომ უფრო ერთია ბიჭის უფრო ინდივიდუალურია. ა მე პირიქით მე გონი. არა, მე მაგალითად ახლა ჩემთვის ედრიენ ბროუდი გაცილებით უფრო სიმპათიურია მაგალითად ვიდრე ბრედ პიტი. მე ხომ ეს დამსვა ჟიურიში ავირჩე მის ტიპს, მაგრამ ამიტომ ვამბობ რომ რაღაცა კრიტერიუმი ხო მე კიდე პირიქით მეგონა რომ ანუ 10 გოგონა და 10 ბიჭი ბოლო ტურში გასული 10 საუკეთესო რომ შევხედო ბიჭებში უფრო მგონია რომ სრულად ერთფეროვნება არის და გოგონებში გაცილებით უფრო მრავალფეროვნება სხვადასხვა ნაირად არის არა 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 ხო ეს ერთნაირად ნუ მაინც ბიჭები რაღაც მაინც სხვა ეს ალბათ ვიზუალური მხარე ეს სტანდარტები სიმაღლე და ნუ 90-60-90 ხო არ არსებობს ხა ბიჭების შემთხვევაში არც არის და გოგოების შემთხვევაშიც არ არის მინდა გითხრათ ყავს ჩვენ ახლა 1.77-ით მონაწილე ფინალისტი 1.70 72 და 78-ით ყავს ანუ ძალიან ლამაზი იყო ის და ჟიურის მოეწონა და იყო 1.77 ამის გამო რა თქმა უნდა ხო მაგრამ იმას ხარ პერსპექტივა არა აქვს ამ მოდელის საქმიანობაში ანუ შეიძლება ძალიან დიდ მოდის კვირაულზე ვერ მიიღოს მონაწილეობა მაგრამ ისეთ ძალიან საინტერესო რეკლამებში და პროექტებში მიიღოს მონაწილეობა ფოტოსესიები რომ იქით იმიდან გამომდინარე გახდეს ანუ აქტუალური და პოპულარული ვიდრე ვთქვათ მოდის კვირაულზე ეს დაბალი იყო რა დაბალი იყო კეთმოსი თუ როგორი იყო ძალიან დაბალი დაბალია ძალიან როგორც ხავით 1.78 68 არის თუ არა ხო თუ რა
მე ის რა მაინტერესებს, აი მაგალითად გავხდი სილამაზის დედოფალი, მისტერ და მისის მის საქართველო, ერთი წლის განმავლობაში მე ვარ თქვენი სახე და ნუ თქვენს მიერ არჩეული. რა მეკრძალება იქნება ეს გათხოვება, გასუქება, დათვის გაკეთება, თმის შეჭრა? არ სერიოზულად ვამბობ. კონტრაქტით კი, ანუ ეკრძალებათ გათხოვება, რა თქმა უნდა, ერთ წელს განმავლობაში და ეკრძალებათ, ანუ ფორმაში გათხოვება თუ შვილის გაჩენა? არა, გათხოვება, ნუ შესაბამისად შვილის გაჩენაც. იმიტომ რომ ერთ წელს განმავლობაში ის ატარებს ამ ტიტულს და ერთ წელს განმავლობაში ღირსეულად უნდა ატაროს და ერთ წელს მერე, რა თქმა უნდა, შეუძლია გათხოვდეს და რამე არაღირსეული კი არის გათხოვება. ისე გამომიყენებს ჩვენ 13-ის გამარჯვებული, 14-იც, 15-იც, რომლებიც დღემდე ფორმაში არიან, ყოველთვის აქტუალურები არიან და ყველა გადაღება ის თუ რაც ჩვენ სააგენტოში რა პროექტებიც კი მოდის, რა თქმა უნდა, ტიტული აქვს. ჩვენ ამასთან დაკავშირებით ყოველთვის ვაფრთხილებთ მან და ისინი ყოველთვის მოწესრიგებულები არიან, როგორც ბიჭი, ასევე გოგონები. Ну, გარეგნობის შეცვლაც ალბათ უხეშჩარებას გულისხმობს. ეს არის ალბათ უფრო აი ეს გასუქება და მსგავსი რაღაცები ეკრძალებათ, ვიდრე ახლა ესეთი შემთხვევა არ ქონიათ ამათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ორგანიზატორები თუ ვიღაცას გაბედნიერებავ და ამაში ალბათ ხელსაც არ შეუშლიათ. რა თავარია უფრო ფორმაში ყოფნა ევალებო. აი პლასტიკური ქირურგია ჩარეულ ადამიანებს რამდენად აქვთ კონკურსში მონაწილე? მე ვიცი მსოფლიოს სოფლიოს ილამაზ კონკურსებში არ შეიძლება პლასტიკური. ჩვენთან მე გვენ თუ კონკურსი ტარდება ყველგან არის. თამთაშიდანია ხო გაკეთებული აქვს რაღაც. მე არ ვიცი, მოკლედ ძამბეულს აქვს გაკეთებული. არა ხო, ვით დაშვებულია. არ თვითონაც არ მალავენ და ბევრი ადამიანი ამას. მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ამაში საგანგაშო არაფერი არ არის და მეც გავიკეთებ სიამონებით რაღაც რაღაცებს. ამიტომ მგონია, რომ რაღაც საგანგაშო არ არის, თუმცა ჩვენს წეგან თქვა თათამაც. კი და სოფლიოში არ არის ამის საკრძალვა, რომ არ შეიძლება პლასტიკა გაკეთებული მონაწილეობდეს კონკურსში. მაგრამ მე დამეთანხმებით ალბათ, ვიტყვი თქვენის ნებართვით, მე უფრო მერჩევნია მას კონდეს ბუნებრივი სილამაზე. ხადია. აბსოლუტურად ყველა სტანდარტი უნდა დააკმაყოფილოს, რომ იყოს ქალაქის მისი, რა თქმა უნდა, მას არაფერი არ უნდა კონდეს გაკეთებული. თუმცა როგორც გეგუარა, მე მგითხავს ჩვენ სტუმარიო არც ეთყობა თუ გარემო თუ არის და ვერ შეატყობოდა. ისეთ რაღაცებს უკეთებთ და ბატონ მაგია მგითხარ საერთოდ არ ეთყობათ, რომ რამე გაკეთებულია. ამ შემთხვევაში აღარ საუბრობთ ამაზე. ერთი ძალიან რთული თემა სწავლობთ, როცა გუშინ მკითხულობდი რაღაცებს, ეს არის ჩვენ გადაცემაში ხშირად გვიწევს თხოვნა სათაურით სტერეოტიპული აქვს, სტერეოტიპების მსხრევა, ამპირიქით ყამათი, ძალიან ხშირად ფემინისტურ თემებზე საუბარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს თქვენთვის უცხო არ იქნება, ალბათ გავწაკითხული, რომ ზოგადად ფემინისტების დამოკიდებულება ყველასი არა, მაგრამ რაღაცა ჯგუფის ძალიან რთულია მათი დამოკიდებულება სილამაზის კონკურსების მიმართ. ანუ ეძახიან სექსი ისტურს, ფალოცენტრულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და საკმაოდ დისკრიმინაციულს და ასე შემდეგ. ანუ სილამაზის კონკურსი, რომელიც რაღაც დისკრიმინაციას ახდენს და რაღაც ჩარჩოში სვამს ქალის სილამაზეს. თუ გიფიქრეთ ამაზე, ან თუ შეგხვედრიათ თქვენ ადამიანები, ვინც ამას გიმტკიცებენ, ან გეჭუბებიან, რომ ეს ასეა და რატომ ემსახურებით ამას? მსგავს პრეცედენტი არა. ეს მარტო საქართველოში არ არის, ეს მთელ მსოფლიოში არის. ძალიან დიდი ჯგუფები ეტინა. ეს არერთხმსმენია და ვინახავს. რატომ არ შეგხვებიათ? არა. ჩვენ არ შეგხვებთ, ჩვენს კონკურსს არ შეხებიათ, თორე ისე გამიგია, თქო, რომ არის მსგავსი. ყველაზე საინტერესო ეს არის, რომ ვიტყვი, რომ ჩვენ ძალიან ტრადიციების მატარებელი ქვეყანა ვართ და რაღაც ჩარჩოში ვართ და არ ვართ ევროპა, მოდი ესე ვიტყვი, რომ ძალიან არ ვართ. არა, ნუ რა ვიცი, მე ჩემი აზრი გამაჩნია, რომ ეს ნაწილი ევროპა. ზო, კი, კარგია, რომ პოდიუმზე ქალბატონი გამოდის, ნუ საცურაო კოსტუმით, ნუ ის ბიჭიც და კარგია, რომ ესეთი წარმატებები აქვს ამ თაობებს და წარმოადგენენ თავიანთ თავს და საინტერესო ხდება საზოგადო ვისაც ეს მომღერალია მსახიობა თუ ყველა ადამიანი რომელიც ხელოვნებით არის დაკავებული და ნუ ჩვენთან ძალიან დისციპლინა არის, ანუ დაგვიანებები, ანუ მოუწესრიგებელი არ მოდის, მაკიაჟი უნდა კონდეს, ქუსლები და ანუ ყოველთვის ფორმაში უნდა იყოს და არა მარტო ეს ორი კვირა იმის გამო, რადგან მას სხვადასხვა არხები აკვირდება და ის საზოგადოების ყურადღების ცენტრში ექცევა. ამის მერეც უნდა იყოს ეს ტრადიცია, უნდა აქციოს მან და ეს არ უნდა დაარღვიოს ეს ბალანსი და არ უნდა ამოვარდეს ჩარჩოებიდან და ყოველთვის უნდა იყოს. მე მიხარია ხოლმე, როდესაც ჩაივლის ეს ღონისძიება და ჩვენ რო სწავლობთ, აი თამარი როდესაც მოდის ჩაატარებს გაკვეთეს იქ ჩვენ სტუმრები ყავს ხოლმე, მოდის ფეროდან დიზაინერი, მომღერალი, შეხვედრა აქვს მათთან, უზიარებენ თავიან წარმატებებს, როგორ მიაღწიეს წარმატებებს და აი ესე შემდეგ და მე ვუყურებ ხოლმე ამ ბავშვებს და კარგია, რომ აი მონდომებულები არიან და ყოველთვის უნდათ რომ იყვნენ ძალიან გამ
გამორჩეულები და კარგები. რისთვისაც ეს ფოტოგრაფების დამსახურებას ადრე ასწავლიან მათ ამ ყველაფერზე. ჩვენ ახლა სტუდიაში დავსტრიალებს სერგო, რომელსაც მინდა მადლობა უთხრა ჩვენი უცვლელი დაარსების დღიდან არის best model-ში და ასევე მე ვიტყვი. გემალება კამერებს, ამიტომ ვერ დაინახავ. და მადლობა სერგო შენ რომ ყოველთვის ჩვენს გვერდში ხარ. მე ვიტყვი კიდევ ჩვენ გვაქვს ესეთი როდესაც ყოველწლიურად დაბადების დღეს ჩვენ აღვნიშნავთ ჩვენი კომპანიის, როდესაც დაარსდა best model-ი 2012 წლის შემოდგომაზე, თამარი არის ჩვენი უცვლელი თანამშრომელი, ანუ დაარსების დღიდან არის და მოვიფიქრეთ ჩვენ, ანუ მე და ჩვენმა მენეჯმენტმა, რომ თამარს მივანიჭეთ დაბადების დღეზე წლის საუკეთესო თანამშრომელი. აჰა, გილოცავს. ესეთი არის თამარი. ასევე ჩვენი პროექტების ანუ შიდა წახალისებებით. კი, გვაქვს და ეხაც ვაპირებთ Mr. Tbilisi-ზე რაღაცა კიდე რაღაც საჩუქარი გავუკეთოთ ჩვენს ერთ-ერთ თანამშრომელს. ასევე თათა არის წლის ორგანიზატორი ქალი, ეს ტიტული აქვს, რომელიც მე მოვიფიქრე და კარგია, რომ ანუ ძალიან მე ყოველთვის მივესალმები ხარისხიანს ყოველფერს და ისეც რაც შეიძლება გააკეთოს ადამიანმა, რომელზეც საზოგადოებას ჰქონდეს ან ობიექტური შეფასება და არა ნეგატიური და მე მაინც მინდა სულ რაღაც ბოლოსკენ მივიდივართ უკვე და მოვასწრო რა სულ აი რაღაც და პარალელება მინდა ხოლმე წეგან დავიწყო და ბოლომდე ბიჭები და გოგოები ესე თქვა ორივესთან გაქვთ ურთიერთობა აი რომლები ნერვიულობენ თქვა იგივე საზოგადოების წინაშე გასვლის წინ რომ უკანკალებთ მუხლები აი რა სხვა იმის სხვა რა სხვა სხვა ერთდებიე საქმეში ვარ. ვიდრე გოგონები. იმჩნევენ ნაკლებად ხო ბიჭები უფრო ხო ვიდრე თუმცა ნერვიულობენ და ვინც აი რომელმა კონკურსანტმაც არ უნდა თქვას რომ გამარჯვებისთვის არ ვარ მოსული ეს არ არის მართალი იმიტომ რომ შანსი არ არის ასე რომ მოვიდეს და არ ფიქრობდეს გამარჯვებაზე. ანუ ყველას აქვს იმედი და ასევე ყოველთვის ყველა გულდაწყვეტილი რჩება მაინც რა საჩუქარის და ნომინაცია არ უნდა მიიღოს გარდა ერთისა, იმიტომ რომ მაინც ყველა იმის იმედით არის რომ გამოიმარჯვებს. აი ბიჭების ხვიდანაც ყოფილა პრეტენზიები. ქალი კაი ჯანდა და სიტყვა. აი გემელამას გეტყვით რა ძირითადად ყველაფერი მოგიწევთ რა შეესაბამება. აი ძირითადად ვიტყვი აი წეგანაც იყო ეს კითხვა, ანუ პრეტენზიები თვითონ კონკურსანტისგან რომ მელამაზე ვარ, ასე არ არის. ძირითადად არის მშობლებისგან რომ ჩემი შვილი იმის შვილს. მე არ ვიცი შობელს რომელსაც თავის შვილი უშნო და შეუხედავი გონია, ხო? მე მქონია ასეთ შემთხვევა რომ გამოსულა შესარჩებიდან და შობელს დაუწევლი ვარ. რომ ჩემი შვილი რაღაც რაღაცა და მე ძალიან ისე მომაწყეულა და ისე ვერ მიხვალებ შობელს რომ იცი რა არის შენ შვილის მუხლი არ ვარგა. შენ შვილის აი ძალიან უხერხულია. თუმცა ხარო დაგწევლის ხო ანუ რა ვიცი ცოტა ისეთია რა. თუ დაგწევლის შეიძლება მიახვედრო რა არ ვარგა. არა, ვცდილობ ხოლმე რომ ესე კონკრეტულად არ უთხრა და რაღაცა ისე შელამაზებულოთ ეს ყველაფერი. თუმცა შობლებს უფრო აქვთ ხოლმე კონკურსანტები ალბათ ეს გოგონას შობლები. ხო, გოგონას რა. აი პარალელი მაგაშია რომ შობლები არ მოყვებიან ბიჭებს და თვითონ უფრო უფრო კამერასთან მუშაობაში ბიჭები უფრო მაგრები იქნებიან დარწმუნებული რა? არა. რასთან მუშაობაში და თო? კამერასთან. რატო ვითომ ხარ? რატო ვერ შევა? რაღაცაში მინდა ეს ბიჭები უფრო მაგრები იყვნენ და ვერ იყო ვერაფერი. ვერაფერს ვერ იყო. თითქმის ერთნაირად არიან, ანუ მორცხვი ბიჭიც არსებობს და გოგოც და კიდევ ერთ რაღაცას დავამატებ, აი ეს რომ მამაკაცი მოდელი და რაღაც ჩვენ ორი წელი წინ მქონდა ეს შემთხვევა, როდესაც პროცენტულად ბიჭები ბევრად მეტი ყავდა ვიდრე გოგონები. სურვილი. მართლა? კი, კი, ბევრი წარმოვიდგინე. და მანამდე ხო რაღაცა სული ისე იყო ხოლმე, რომ რაღაცა აი ზუსტად თან ის კატეგორია ბიჭების, რომ აი რაღაცა შეყვარებული არა სცენაზე დას არ გაუშვებ რაღაც რაღაც და მე რა იუცებ ორი წლის წინ მოხდა მე მგონი რომ უცებ ხო ძალიან ბუმი რომ აი ძალიან ბევრი ბიჭი იყო ნუ გოგონებთან შედარებით ორი წელი და დავამატებ თაკოს ნათქვამს რომ ყოველთვის კასტინგები როცა არის და ძალიან დიდი პროექტები აი უცხოელებიც ხო ჩამოდიან ფილმებს რო იღებენ რეკლამებს ხშირად თაკოსაც უკავშირდებიან ასევე თათას და ბიჭები გვინდა რომ ითხოვენ ისინი კახის დაურეკეთ 150 შევა ჯამოთ თქვენის ნებართვის 150 მაშინ მე ვიტყვი არა მე ჯერ მინდა კიდევ ერთი შეკითხვა და გზაი ხუთი რომ დააკლდება გაგიშვით კიდევ ერთი შეკითხვა მე მით რომ გადაღებაზე მიიჩქარია ჩვენი სტუმრები და არ დავაცინოთ ხო ხუთი წუთი დაგვრჩა ზუსტად ერთერთვის მე მინდა 24-ში სად და როდი სტარდება ღონისძიება იმიტომ რომ და როგორია დასწრება იმიტომ რომ აქ ფეისბუქზე უკვე წერენ რომ როგორ უნდა დავესწროთ ამ ღონისძიებას 24 აპრილის აღამოს 8 საათი ამ ღონისძების მასპინძელია სასტუმრო ქორთიერთ მერიოტი რომელიც თავისუფლების მოედანზე მდებარეობს წამყვანები გახლავთ გიგა ბატკუაშვილი და მომღერალი მომღერალი მსახიობი გადაცემა კოქტეილის წამყვანი ასევე მარიტა როხაძე ყავს ძალიან ვარსკვლავური ჟიური რამდენიმე ჟიურის წევრს გაგიმხელ და გაუმხელ თქვენს მსმენელს ნუ გენერალური სპონსორი გიორგი ნაჭყვებია გარდამავალი გვირგვინი რომელიც დაამზადა თორნიკე ჯგერნაია დიზაინერი ასევე მოდელი მსახიობი ჟურნალისტი თამარ პოპიაშვილი ისიბარი საზოგადოებასთან ურთიერთობა
კლუბის ხელმძღვანელი ქალბატონი ხატია შამუგია, ჟურნალ ბომბონდის რედაქტორი ქალბატონი თეაგლაძე, კუზანოვ დენტის დირექტორი ნინო ნადირაძე კუზანოვა, მომღერალი ანი ღონღაძე, მსახიობი, ასევე ტელეწამყვანი კომედიარხზე ნინო მუმლაძე, ტელეწამყვანი ფსიქოლოგი ბატონი გია ჯაჯანიძე და კიდევ რამოდენიმე ჟურნალისტი, რომელსაც სიურპრიზად დავტოვებ და ამას უკვე აუცილებლად დაგპატიჟებ, თქვენ მოწვეულები იქნებით. დიდი მადლობა. თქვენ იყვით ჩვენი, კი, შემდეგ კვირას და რაც შეეხება მოსაწვევები მობრძანდნენ ბესტ მოდელში კოსტავას 23-ში ყოველ დღე, ორშაბათ შემდეგი ორშაბათიდან შაბათის ჩათვლით შეუძლიათ შეიძინონ მოსაწვევები. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მოდი მაშინ ახლა ჩვენ ესე მოვიქცეთ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ძალიან დაინტერესებს თუ ვინ იქნებიან გამარჯვებულები ამ კონკურსის. ვინ? გავიცნოთ, დაველაპარაკოთ, კითხოთ. ხო, მოდით, ეხლა მთავრდება კონკურსი, ესე იგი, კვირას ორშაბათს ვაცადოთ გამოძინება, იმიტომ რომ ექნება after party. კი, რომელსაც კლუბი ეგოისტი უმასპინძლებს და მე მის დირექტორს ბატონ დავით კოპაძეს და პაკო ჭურაძეს მოუხდი დიდ მადლობას, იმიტომ რომ უცვლელი პარტნიორები არიან ჩვენი პროექტების after party ყოველთვის იმართება მათთან. ხო, და მოკლედ ამ after party-ს გაცვლით, ეხლა after party-ს მეორე დღეს დილაუთენია, ხო არ გეტყვით, რომ და მოკლედ ამიტომ ესე იგი გეპატიჟებით სამშაბათს მისტერი შემადგენლობა იგივე დაემატება ორი ადამიანი მისტერ და პირდებით უკვე ჩვენ პირდაპირ ეთერში ვდევთ პირობას რომ თქვენთან ვიქნებით პირველი სტუმრები. პირველ ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ სამშაბათს ესეთი გადასარევი სტუმრები გვეყოლებათ, ძალიან მიხარია და ვნახოთ როგორ გამოიყენება. და ერთ დავამატებ, ეხლა ჩვენ აი 20 წუთზე გველოდებიან ფინალისტები, საცურაო აუზი ნეპტუნი მას მიძლობს მათ და დიდი მადლობა მათ მხარდაჭერისთვის, ფიტნეს დარბაზს, სალონებს, ასევე სოლარიუმ ცენტრს. და მე ვიცი რომ ბავშვებს უნდა გაახაროთ რამდენიმე დღეში სიღრმეში. და კი, კი და აი ეს სურპრიზი, რომელიც გენერალურმა სპონსორმა მოგემზადა ბატონმა გიორგიმ და უცებად გავემგზავრებით პარასკევს და ძალიან საინტერესო რაღაცა, ანუ ვესტუმრებით ერთ-ერთ ლოკაციას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის ბატონი გიორგის სურვილი და რა თქმა უნდა დავეთანხმეთ და ფინალისტებსაც ძალიან გაუხარდება. და მინდა ყველას წარმატებები უსურვო, მომზადებულები იყვნენ, ყოველთვის გაიღიმონ, ამაზე გადაცემის ველობისაც ვისაუბრეთ და კარგად წარმოაჩინონ თითოეულმა მათგანმა თავენთი თავი და ყველაფერი კარგად იქნება. ძალიან დიდი მადლობა. მესი მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ მადლობა თქვენს მოწვევას. სილამაზის კონკურსებზე და ჩვენი სტუმრები იყვნენ: კახი ხაბეიშვილი, ბესტ მოდელსის დირექტორი, ორგანიზატორი თათა ლემონჯევა, იურისტ წევრი ქორეოგრაფი ჟურნალისტი თამარ პოპიაშვილი. დროებით გემშვიდობებით ჩვენ სტუმრებს, გემშვიდობებით სამშაბათამდე, თქვენ გემშვიდობებით ხვალამდე, სადაც ვისაუბრებთ უკვე ჩატარებულ და მომავალ ეხლახან დაანონსებულ ძალიან ძალიან სერიოზულ ჩვენებებზე. მანამდე ვისაუბრებთ თბილისი ფეშენ ვიკზე და ასევე Mercedes Benz-ის ჩვენებაზე, რომელიც თულ მალე მოეწყობა. ხო, ჩვენი სტუმრები იქნებიან. დავაანონსო თუ არ დავაანონსო? ცნობილი დიზაინერები, მოკლედ, ხვალამდე გემშვიდობებით, წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ დროებით. დიდი მადლობა რომ გვისმენთ. დროებით გემშვიდობებით ხვალამდე. Rasut. Kalebs. Kalebs.